Patriota Alianse, Sarcheno Sistemi Shetsula, Saprotesto Akciebi da Protestis Ukidurese Formit Chimshelobit Itkhovs Alianses Lideri Irma Inashvili Kvertveba Kancelaris Mimdebare Territoriidan. Kalbatono Irma, mogesalmebi, zalyan didi madloba rom dagvitmet dro. Gesmit chemi khma. Gamarjobat. Mesmis kargat. Irma, tanamoazreebtan ertad sakhmtsipo kancelariastan saprotesto aktsia tsamoiqo da moitkhovt rom tanamdebobebi datovon garemus datsvis ministrma da aseve tavdatsvis ministrma. Rato mains da mains Gigla Agulashvili da Tinakhi Dasheli. Ის რაც მოხდა საგარეჯოში არის სამარცხვინო და ჩემი დიდი სურვილია რომ 2016 წლის არჩევნებისთვის საქართველოს დღევანდელმა მოქმედმა ხელისუფლებამ გაატაროს ძალიან მნიშვნელოვანი საარჩევნო რეფორმა. აუცილებელია საარჩევნო ცვლილებები. ახლა რა მოხდა საგარეჯოში? საგარეჯოში გამოყენებული იყო ყველა ის მეთოდი, რაც ჩვენ არ მოგწონდა სააკაშვილის რეჟიმის დროს. Ქართული ოცნება, როცა მოდიოდა ხელისუფლებაში, მაშინ ჩვენ გვპირდებოდა, რომ იქნებოდა თავისუფალი საარჩევნო გარემო, ყველა კონკურენტისთვის თანაბარი პირობები, არ იქნებოდა სპეცუბნები, ზონდერებზე ხო საერთოდ ლაპარაკიც არ უნდა ყოფილიყო, მაგრამ რა ვნახეთ ჩვენ საგარეჯოში? Ვნახეთ გაცოცხლებული სააკაშვილის რეჟიმის მეთოდოლოგია. Და ძალიან სამწუხაროა ეს, რაც იქ მოხდა. Გამოყენებული იყო ამორჩეულის დატერორების, მოსკიდვის, დაშინების, პირდაპირ ეუბნეოდნენ, ხმა არ მიცი ამ კანდიდატს, მიეცი ამას. იორმუღალოში რაც მოხდა ის ტერორი, რაც რესპუბლიკურმა პარტიამ და კონკრეტულად ამ ბატონმა აგულაშვილმა განახორციელა თავის თამხლე პირებთან ერთად. Ეს კლასიკური ტიპის ტერორი იყო, ხელზე აწერდნენ ამ მრჩევალს 51 ნომერს და ისე მიყავდათ საარჩევნო ყუთთან. Ასევე კომისიის წევრებს შეყავდათ ხმის მისაცემ ჯიხურში ამ მრჩევლები პირდაპირ ტერორი ჩემ წინააღმდეგ ქონდა გამოცხადებული ბატონ აგულაშვილს ვიცი რომ ჩემს მერე ერთვება ისე ახლა ვთავაზობ რა თუ ჩემს მერე კომენტარები უნდა აკეთოს ჩემს ყოველ სიტყვაზე მე მას ვიწვევ დებატში და იგივე თქვენი ტელევიზიით დავჯდებთ ეთერში და ღიად ვეთქვი ყველაფერს რაც მაქვს სათქმელი Agulashvili იყო ის ministri, garemos datsvis ministri, რომელიც დადიოდა გახსნილი ლეპტოპი და ატყუებდა აზერბაიჯანის მოსახლეობას და უამრავი რამ. Შემდეგ რა გააკეთეს? Ყუთებში ჩაყარეს ბიულეტინები, ყველა ყუთში, რასაც ჩვენ ვასაჩივრებდი, ზედმეტი ბიულეტენი იყო აღმოჩენილი. Წინ წავიდეთ სპეცუბანი მუხროვანში, რაც გააკეთა თავდაცვის ministrმა. Ეს არის სამარცხვინო რამ, რასაც თავის დროზე ქალბატონი თინათინი აპროტესტებდა, როცა ოპოზიციაში იყო და თვითონ იყო იმ ვითარებაში, რა ვითარებაშიც მერე სხვა ადამიანები აღმოაჩინა. Სპეცუბანი ამოქმედეს, მხოლოდ 25 ჯარისკაცი იყო იქ საგარეჯოელი, დანარჩენები 500-ზე მეტი. Ნესტია, დუშეთი, ბორჯომი, თბილისი, ყველა ამ აქედან, ამ ქალაქებიდან წარმოშობით. Ჯარისკაცებმა სამხედრო პირებმა ხმამიცეს საგარეჯოს მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატს. Ბრალდებები ისმოდა. Გაუქმდეს. გასაგებია. Ირმა, ბრალდებები ისმოდა. Თქვენი მისამართითაც კი ბატონო. დამთავრდეს. Მაგალითად, იგივე არჩევნების დღეს გიგლა აგულაშვილის თქმით, თქვენი მხარდამჭერები საარჩევნო უბნებზე შეიარაღებულები გადაადგილდებოდნენ, მათ შორის ცეცხლსასროლი არაღითაც. Რამდენად რეალისტურია ეს ინფორმაცია? Ას ნიშნავს არ მინდა ეს ინფორმაცია ეს არის უკაცრავად განცხადება რომელიც უნდა გადავამოწმოთ თქვენთან მიზან მიმართულა და ვერც ერთი ეს ბრალდება ვერ დაადასტურა სამაგიეროდ სისხლის სამართლის საქმე აღძრული როგორ გაუსწორდნენ Irma Inashvilis მხარდამჭერებს, Agulashvili, Tamar Khidashelis, მეუღლე და ასევე სხვა პირები და კიდევ ერთ რამესაც გეტყვით. Რატომ ალავს შინაგან საქმეთა სამინისტრო იმ ჩხუბს, რომელიც მოხდა Tamar Khidashelis შტაბის წევრებსა და პატრულს შორის. Როცა ფიზიკურად გაუსწორდნენ Khidashelis შტაბის წევრები პატრულის თანამშრომლებს და 5000 ლარიანი ჯარიმით რო გამოუშვეს. Რატომ ალავენ ამ ინფორმაციას და გიორგი წმინდას ის ზონდერგამგებელი იყო ზუსტად ერთ-ერთი ვინც პატრულს მიაყენა შეურაცხყოფა. Არ გვინდა ამაზე საუბარი, Irma Inashvilis არ ჭირდება იარაღი. Irma Inashvilis იარაღი სიმართლე ამას ვერ ერევა, ვერც აგულაშვილი, ვერც თინათი ხიდაშელი და ვერც ვერავინ, იმიტომ რომ მე მართალი ვიყავი საგარეჯოს არჩევნებში. Ჩვენ არ წაგვიგია ეს ბრძოლა და ეხლა Irma Inashvilis-ზე აღარ მიდის ლაპარაკი უკვე, მოიგო, წააგო, თუ რა მოხდა. Ეხლა ჩვენ ხელისუფლების წინაშე მკაფიო მოთხოვნებს ვაყენებთ. Ორი ნაწილისგან შედგება ეს მოთხოვნები. Ერთი, გადააყენონ დაკავებული თანამდებობიდან ეს მინისტრები, აღიძრა სისხლის სამართლის საქმე და გამოძიება ჩატარდეს. Ვინ გააყალბა არჩევნები საგარეჯოში და რა მოხდა? Რიგითი გამგებლიდან დაწყებული, გაგრძელებული ამ მინისტრები და მათი მოადგილეებით. Და მეორე და უმნიშვნელოვანესი,
2020 წელს კი არ უნდა შეიცვალოს საქართველოსი საარჩევნო გარემო. Ხვალიდან უნდა მოგცეს ხელისუფლებამ გარანტიები, რომ 2016 წლის არჩევნები მართლაც ჩატარდება თავისუფალ გარემოში. Სამართლიანი იქნება ეს არჩევნები, აღარავის დაჩაგრავენ, არ გამოიყენებენ ჯარს კანდიდატების წინააღმდეგ. Არ ჩავან მთელი მთავრობა და არ დაუდგება ერთ კანდიდატს გვერდში. Მე ამაში წუც კი ვერაფერს ვხედავ და არც მეშინოდა და ეს განსხვავებაც სახეზეა. Თუ სუ 500 ხმა იყო მთელი სახელმწიფო მანქანა და მე ყოჩაღმე ორჯერ მომიგია ეს არჩევნები. Მაგრამ ჩვენ ვითხოვთ მაღალი რანგის პოლიტიკური თანამდებობის პირებს. Ასევე საჯარო მოხელებს, რომლებიც ბიუჯეტიდან ფინანსდებიან, აი ესეთი პირდაპირი მხარდაჭერა კანდიდატების აეკრძალო და ეს იყო სისხლის სამართლის დანაშაული, რომ ვერ გამოიყენონ თავისი სტატუსი მერე არჩევნებში ამათი კანდიდატის მხარდასაჭერად. Არჩევნები უნდა იყოს ასევე სავალდებულო, რომ მერე არ ატარონ სამარშუტო ტაქსებით, ავტობუსებით, ერთი და იგივე ამორჩეველი. Და ეს მოთხოვნები ჩვენ სახეზე გვაქვს. Ერთი შეკითხვა მინდა მოვასწროთ. Და გარწმუნებთ, გადასარევად იცის ხელისუფლებამ, რასაც ვითხოვთ. დავით უსუფაშვილმა თქვენი მისამართით ეს ხაზგასმით გამოხატა პატივისცემა. Მისი განმარტებით თქვენი პარტია იგივე ანგარიშ გასაწევ ძალად ჩამოყალიბდა და ნაციონალური მოძრაობა მისი თქმით აღარ არის ერთადერთი ანგარიშ გასაწევი ოპოზიციური ძალა. Ანუ რესპუბლიკელები აღიარებენ თქვენს წარმატებას და გარკვეულ წილად თქვა კეთილგანწყობასაც გამოხატავენ. Რესპუბლიკელებთან დაპირისპირების მიზეზი მხოლოდ საგარეჯო საარჩევნები აქვს. თუ მიზეზი უკაცრავად ირმათო შეიძლება მომეცით შეკითხვის დასმის საშუალება და შემდეგ მოგცემ პასუხის გაცემის საშუალებას უკაცრავად. Თქვენ შორის მანამდეც არსებული სოფხედველობრივი განსხვავება რაშია პრობლემა, სად არის პრობლემა? Იქ ჩვენ ვისაუბრეთ საარჩევნო გარემოზე, ბატონი დავითი დამპირდა, რომ საარჩევნო გარემო იქნება პლურალისტული, თავისუფალი, სხვა შორის არ უთქვამს, რომ რესპუბლიკური პარტიის წევრს აყენებდნენ კანდიდატად. Ეს ისე, მეორე. Ბატონი დავითის სიტყვები და საქმე ერთმანეთს შორდება. Საერთოდ რესპუბლიკური პარტიის სიტყვები და საქმეები ერთმანეთს შორდება. Აი აქ არის ჩვენ შორის განსხვავება. Აქ არის განსხვავება ჩვენსა და მათ მსოფლმხედველობა შორის. Ისინი არ არიან დასავლური ძალა. Მე მთელი მსოფლიო მაქვს მოვლილი და დასავლურ ძალაში ნამდვილად არ გულისხმობენ იმ პოლიტიკურ ლიდერებს, რომლებიც არჩევნებს აყალბებენ. Იმ პოლიტიკურ ლიდერებს, რომლებიც თანამდებობას ბოროტად იყენებენ. Იმ თავდაცვის მინისტრებს, რომლებიც გახარებულები მერე შტაბში შედან და ოქმებს ითვლიან და აჯამებენ. სამარცხვინო იყო ეს აქციელი თავდაცვის მინისტრს, რომლის ქვეყანასაც მიწების 22% აქვს დაკარგული, არ უნდა ქონდეს დრო, რომ საგარეჯოში იჯდეს და ოქმების შეჯამება აწარმოოს და მერე ეს ბედნიერი სურათები გამოამზეუროს სოციალურ ქსელში. ამიტომ ამბობ, არ იქნება უკან დახევა. Ძალიან კარგად მინდა, რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ ეს გააცნობიეროს. ხვალიდან საქართველოს დიდ ქალაქებში იწყება შიმშილობის პერმანენტული აქციები. Ჩვენ გვიცხადებენ სოლიდარობას, მნიშვნელოვანია, რომ შიმშილობს არა მარტო ირმაინაშვილი, არამედ ადამ არშანია, ემზარკვიციანი, ლევანთე დიაშვილი, სირცხვილი იმ ქვეყანას ლევანთე დიაშვილი, რომ შიმშილობს. Და ჩვენი გუნდი, ანუ მთელი პოლიტიკური გუნდი შიმშილობს ახლა და მე არა ვარ საერთოდ ამ უკიდურესი ფორმების მომხრე, პროტესტის უკიდურესი ფორმების მომხრე და არც სააკაშვილის დროს არ მიმართავს ამისთვის, მაგრამ ის რაც დღეს ხდება, დღეს უნდა მოუაროთ ამას, თორე აზრი არ ექნება 2016 წლის არჩევნებს. დღეს სასამართლო პროცესს ესწრებოდა თამარ კორძაია სააპელაციო სასამართლოში და ვერ გაიგო ვერც ერთმა დამსწრემ, ვინ იყო იქ მოსამართლე. ქალბატონი თამარ კორძაია თუ თავად მოსამართლე? Და რას ნიშნავს ესა, როგორი თავისუფლება ამ სასამართლოში და რა ხარისხი აქვს მოსამართლეებს თავისუფლების? არანაირი. Აი ამ შენობიდან აძლევენ და კიდე სხვა შენობებიდან დირექტივებს და პოლიტიკური გადაწყვეტილებები გამოიტანოს სასამართლოს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. Მადლობთ 20-30 შეკითხვებს. პატრიოტთა ალიანსის ლიდერი ირმა ინაშვილი პასუხობდა. Ახლა კი ჩვენ შეკითხვებს უკვე გარემოს დაცვის მინისტრი და საგარეჯოს მაჟორიტარობის კანდიდატის თამარ ხიდაშელის საარჩევნო შტაბის უფროსი გიგა აგულაშვილი უპასუხებს. ბატონო გიგა, მოგესალმებით. Ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. ბატონო გიგლა, ძალიან ბევრი ბრალდება გაისმა თქვენი მისამართით. რესპუბლიკელების სიტყვები და საქმეები ერთმანეთს შორდება. ქალბატონი ირმა ინაშვილი ასევე გთავაზობთ დებატებს. ჩვენ შეგვიძლია დაგითმოთ ეთერი და საეთერო დრო, თუ თქვენ რა თქმა უნდა ამის სურვილი და თანხმობა იქნება თქვენი მხრიდან. Თქვენი პასუხი როგორია, თუ მოისმინეთ რა თქმა უნდა მისი პოზიცია და ბრალდებები? თქვენგან რაც კითხვები დასვით, ეს მოვისმინე, იმიტომ რომ
Cuian șe mogiertit. Ola is metodirat ce ar mogțonda ați xadebs Kalbatoni Irmainashvili Saakashvilis dros aric icneboda, igive specubnebi, zonderebi, chaqrili biuletenebi, es qualaperi xteboda sagarejoshi. Igive muhromashi specubani ik mxolod 25 piri iqo sagarejoeli ambobs Irmainashvili. Ramdenad realisturi es informatsia? Nu, ce am tăiat la Khali Braldeba Arhopila, șemizlia Davidsko debatevit. Teli Sarčevno campanii zganalobași, cueni candidati, stavazobda, Irma Inashvils, debatevši, masta nerta, dașdomas, nebismier moedanze, nebismier eterši, mistvis misagebi pirobebit, mistvis misagebi șemadgelobit, erti erce, gundi gundze, tumca ești stavazobebi mirebuli arikna. Ise rom, da, hlobi, tu când mi-am dat nebul lampar și leba gaude, se șema tavaze, ba, ce n-ar gaubi, ar arăs dros, arț debate, se mi tom rog, au sat kmeli, da, am avut dros, ce n-i sat kmeli, aris, simartlestan și uglebuli, dar sfata și oris, rodi sa apeli reps, holod Republicul Partii, aze, haze mi da gausua, rom, tamar hidașeli, iho, coaliției candidati, coaliției schemat geneli, huti politicuri partii candidati, da, și să vă amintesc, i-a sargeblob da, hutive politicuri partii scharda cerit, am avut dros, i aris coaliției umbravle sobis deputati, gahteba, imit om rom, sul es procesi mim dinare obsehla mnogih se nebat, saci vrebis ganhelis procesi, da, saci vrebis ganhelis procesi, logicuri da sa srulia se ceas, Hacota Ucna Uria, Rogorunda Upasuho, Magalitan Mebralde, Bebzerom, Magalita Turme, deputat Korzajas, Ara Aksufleba, Ševide, Sasamartos Darbaš. Ertad Erti Adamiani Iho, Čueni Juristis Garda, Slomata Darbaši, Tanarčeni, Ik, Čuen Verski Movaherhet, Šeslac, Armogit Geniat, Kuen. Da, ra, raunda ukna tahla gama gebine, arunda vipikrot, arunda visutkot, arunda varsebevde. Me vismem Bralde, Bebz, tumca Aravitar konkretikas. Matic Armomat Genlebis, Hatašoris. Îmi ochmze, romelis meci am edu băși. Egrăcă de bol spet ubanze ședga. Matic aromatul ei bizdac vela, îmi comisii schvelat euri chel sa cers. Ei s-au cum ei bicișe, ho gama va crește. Da interese bol pirepșe uzliat nahon. Iți jaris câte bii, romle bze jaris la paragi. Mim dinareț lis, ian vridan, îmi copie bian muhrovanși, îmi concretul locațiaze. Dar mim dinareț lis, ian varși arabi, sărtski da es izbreboda, romik neboda, șoale duri arcevnevi, romam arcevnevși. Ik neboda, monacelobas miigebda sagarejoshi Winbeck, es igri da sagarejoshi, radgan aravis ar daes izvreboda ianuarshi, rom tinatin hidashe da idishneboda tavdatsvis ministrat, da magalitad me davinishnebodi garemasa da bunebrivi resursebis datsvis ministrat. Amitom rodesats braldebebs vismen, me maqs erti mkapio mesidji, rom aseti sagitkhebi ar tsqdeba chubit, tsivil kivilit, khmis tonis atsevit. Aseti sagitkhebi sasurvelia gadatsdes, ik sadats samartlebrivi sirtsia, samartlebrivi charchva. Batono gikva gasagebia. Ჩვენ მოედანს თავაზობთ ნებისმიერ მოწინააღმდეგეს, დიახ. Ამ ყოველფრის მიუხედავად, რაზეც თქვენ საუბრობთ, მაინც არსებობს შეკითხვები, რატომ გახდა საჭირო თქვა ერთი კონკრეტული ოლქის, იგივე საგარეჯოს არჩევნებზე ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირების ამ რაოდენობით მონაწილეობა? Ar არის მართალი რომ მხოლოდ ერთ კონკრეტულ ოლქში, რადგან მეორე ოლქში ასევე მარტვილში, სადაც ასევე იყო შუალედური არჩევნები, ასევე იყვნენ ჩასული ჩვენი მინისტრები, თავრობის პირველი პირი, პრემიერ-მინისტრი, სხვა მინისტრები, პოლიტიკური თანამდებობის პირები, პარლამენტის თავმჯდომარე და იქაც უჭერდით ჩვენ კოალიციის პოლიტიკური ისტაბლიშმენტი, იქაც უჭერდა თავის კანდიდატს მხარს და ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი. Ratom arunda ucirde me, politicuri თანამდებობის პირი, და ეს ხდება ყველგან, მთელ მსოფლიოში, როგორ Merkeli ar ertveba საარჩევნო კამპანიაში, მიუხედავად იმისა, რომ ის არის კანცლერი, ანუ ქვეყნის ნომერი პირველი პირი, არ გინახავთ საარჩევნო კამპანიაში ჩართული, თავისი მესიჯები, თავისი გამოსვლები, თავისი მოწოდებით. Გასაგებია, რომ შემთხვევაში თქვენ ვთქვათ, კანონი პირდაპირ არ დაგირღვევია და არ დარღვევლა, თუმცა ვთქვათ, რამდენი ჯდება პოლიტიკური ეთიკის ფარგლებში საარჩევნო შტაბში თავდაცვის მინისტრის მისვლა, მაგალითისთვის, ანუ მაგალითად, ოპოზიციაში ყოფნისა საარჩევნო შტაბში თავდაცვის მინისტრი რომ გენახათ, რა რეაქცია გექნებოდათ? Საარჩევნო შტაბი ვისად არის? ვისია ეს საარჩევნო შტაბი? Სამუშაო საათების შემდეგ თავდაცვის მინისტრი ჩამოვიდა, მაშინ როდესაც უკვე დამთავრებულია არჩევნებზე ხმის მიცემის პროცედურა,
საარჩევნო შტაბში შემოდის უკვე სხვადასხვა უბნებიდან ოქმები. Am ოქმებს მე დავაჯამებ, თინა ხიდაშელი დააჯამებს თუ შტაბის ნებისმიერი თანამშრომელი, შეუძლია თუ არა ვინმეს ნების გამოხატულებაზე გავლენა მოახდინოს. Თავარი არის ის, რომ საარჩევნო უბნის გახსნიდან მის დამთავრებამდე ნებისმიერ ამომრჩეველს კონდეს შესაძლებლობა თავისუფალი თავისუფლად გამოხატოს თავისი ნება და ხმა მისცეს იმ კანდიდატს, ვისაც აძლევს, ან საერთოდ არ მისცეს ხმა არავის. Მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, ან არ მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში. Იმავე წამს, როგორც კი არჩევნები დამთავრდა, იმავე წამს, როდესაც ჩვენთვის წინასწარი მონაწილეები გახდა ცნობილი, ჩვენ თქვით, მადლობა გადაუხადეთ ყველა ადამიანს, ვინც ჩვენ მოგცა ხმა და მხარი დაგვიჭირა ჩვენს კანდიდატს. Ასევე გადაუხადეთ მადლობა ყველა იმ კანდიდატს, რომელმაც სხვა ყველა იმ ამომრჩევას, რომელმაც სხვა კანდიდატებს დაუჭირებს ხარი და ამით დემოკრატიის განვითარებაში მონაწილეობა საკუთარი წვლილი შეიტანეს. Ჩვენ უნდა მივეჩვიეთ ერთი ხმით გამარჯვებასაც ან დამარცხებასაც კი. Ამას სჭირდება ღირსება, ამას სჭირდება რა თქმა უნდა მეტი დემოკრატიულობის სწავლა, ამას სჭირდება აღიარება და საკუთარ თავში იმ ძალისა და ენერგიის გამონახვა, რომ მოგებაც და წაგებაც არის გვერდით გვერდ. Ერთი ხმით რომ მოგვეგო, ის მოგება არ იქნებოდა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ ვიქნებით იმ ხალხის ინტერესების დამცველით, ვინც ან მონაწილეობა არ მიიღო ამ არჩევნებში, ან ხმა არ მისცა ჩვენი კანდიდატის სასარგებლოდ. ჩვენი კანდიდატი ჩვენი დრო ამოიწურა სამწუხაროდ, თუმცა ერთ შეკითხვა მინდა რომ მოვასწროთ, შეიძლება მოკლედ მიპასუხეთ. Რა გახდა თქვენი კანდიდატის გამარჯვების მიზეზი და არის თუ არა ამ მიზეზთა შორის ერთ-ერთი თამარ ხიდაშელის პროდასავლური პოლიტიკური ორიენტაცია, ანუ რამდენად შედგა მსოფლმხედველობრივი ჭედილი საგარეჯოს არჩევნებში? უდაოდ, დიახ, თამარ ხიდაშელი და კოალიცია ასოცირებულია ქართველ ამომრჩეველში პროგრესთან და მომავალთან, პროდასავლურობასთან, მეტუსაფრთხოებასთან და მესიჯები, რომელიც ისმის ერთ-ერთი ტელევიზიიდან, იქნებ ხანდახან ადამიანები დაფიქრდნენ, ჩვენ რასაც გვაბრალებენ, საკუთარ თავში ხო არ უნდა ეძებონ ის პრობლემები, რატო არ დაუჭირეს მათ მხარი, როდესაც ლაპარაკია კონკრეტულ ადგილებზე, კონკრეტულ ადამიანებზე, იქნებ მოიძიონ დაუშვათ, ხომ არ არის ეს მათი გამონათქვამების, მათი ქმედებების, მათი მესიჯების ბრალი. Ასე რომ თუ ასე დაფიქრდებიან საკუთარ თავში, საკუთარ თუ ჩაიხედავენ, სარკეში თუ ჩაიხედავენ, შეიძლება პრობლემები ნახონ და მომავლისთვის ამ პრობლემების კორექტირებაზე იზრუნონ. ძალიან დიდი მადლობა. 20-30 შეკითხვებს გარემოს დაცვის მინისტრი გიგლა აგულაშვილი პასუხობდა. Ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ ნინო გვენეტაძე 20-30.